ბავშვებმა. რას ყვარს ბაყვებზე ხელს ვაკიდებ. დამოგწონს მერე მაგას? დამოგწონს. უბრალოდ გულიშობა შობა ჩემო. წყნარდები? წყნარდები და ჩვეულებრივად ველაპარაკები გოგოებს მე. ბევრს კიდებ ხოლმე? ახლა ამასაც აინტერესებს მაინც, ხო რა იცი? ვიცი, ნინო, როცა არის მომენტი. მომენტი, მას ვკიდებ, ჩემო ნენოთად. ბევრს კი არ ვკიდებ, როცა მომენტი, ჩემო. გოგოში რა მოგწონს? გოგოში? ხო. რანაირი გოგოები? არ გეწვიმებს ნინო და შენი ტანის გოგოები და ამის. რატო უნდა მეწინოს? მომწონს ხარ, მაგას მონებ და უნდა მეწინოს? არა, მე არ მithქვია შენზე გეწყინოს ნინო. მე ამას არ ვწდადებ. კაი ბიჭი ხარ, და არც ამაქვს უფლება ნინო. კაი ბიჭი. ჯიგარი ხარ. შენზე რო ვთქვა, არ მაქვს უფლება. რამდენი წლის ხარ? 42, ნინო, 67-იანი ვარ. და წარმოიდგინე, ნინო, გოგოში რა მომწონს, კიდე იცი? არ გეწყინოს და ტანზე როცა მდიან. ტანზე ბევრი რამე აბია რა აბია. ხო. ყური, ცხვირი. არა. აბა? ტანაც ძველი ნავას რა მეკითხე. მეტი არაფერი? სხვა არა. ქვევით? ქვემოთ? რა ვიცი, თუ კი თანახმა ასე გაჭრილი როა. გაჭრილი ქვევითაც ნევასი რა, ნინო. ხო, კაი ბიჭი ხარ, კაი. თქვენც კაი გოგო ხარ. კაი. კაროჩე, ახლა მე გეტყვი რა ჩვენ რა მოგწონს მამაკაცებიდან? მე მამაკაცური კაცები მომწონს. აი შენ რო ხარ ესეთი აღნაგობი. ე ბატონო. აბა ეგ ახ კაცია? ბოლოს თავი დაანებე გეუნები. დანებებული არა ვარ. და წავალ მე ახლა. ხო. ნინოს. ხო. მოუტან ყასიას. ტელევიზია გადასცეს, ხო რა მთელი ტელევიზია გადასცეს. მე იცა მაცალე შენ ვიძია მაცალე. მე რა ტელევიზია გადასცეს მთელ საქართველოში უკვე. ტელევიზია კი არა მე წავალ. მართალი ხარ, არავითარი ტელევიზია არ იქნება. არავითარი. ბაზარი არა. არავითარი. მე წავალ ახლა. ყასია გუშავნი ამას. ხო და აქ არ და ჩემი იქნება ყოველ ღამე. ვსიო, აგერ არიან ორივე. კი, რომელიც გინდა იგი წაიყვანე შენ. კი ბატონო. ვსიო, ჯიგარი ხარ, შევთანხმდი? ორივე წამოვიდეს არ შეიძლება შენთან. ორივეს ვერ გაგიძლიებთ ახლა. ხო. მაგდენს არ შეუძლია. ვერ გაქაჩავ? კი გავქაჩავ. აბა რა არის? მაგრამ არ მეყოფა იგი. რა დიხანია? დიხანია კი. აბა? რა გაკითხვა ახლა? არ მეყოფა ეს. აა. პატარა გაქვს? ხო. შენ მოგვიგე. ამხელა კაცს პატარა გაქვს? გოგო მე სერთოდ დიდი მაქვს, რაც მამბია, ჩემო ნინო, მაგრამ ვერ გავქაჩავ ორივე. სიმართლეს გეუბნებ, ახლეიდან შენ რომელი რომ ეგ იქნება ასე. შენ რომელსაც მოკიდებ, ეს წეიყვანე იგი. მოვკიდებ მაგალითად ნინოს, ამას რა უყო? ამას რატო არ კიდებ ხე? მინდა რომ არა და. ამას რატო არ კიდებ ხელს? ამას? ხო. თვითონ არ მკიდებს. რაფერ არ კიდებ? მე ვეფერები და გული მოვიდა, ვიძია. პადრუშკი ხო გამოგდო წეღან? კი ბატონო, მაგრამ გული მოვიდა გარბის. არ გარბის. არ გარბის. ახლა მაგას გული მოვიდა, შენ მე შენ ამას რო კერავ, იმიტომ მოვიდა გული. ხო. ამას რო კერავ. შენ რო კერავ, იმიტომ მოვიდა. ხო, მე რო წავი გული მოვიდა. აჭკუას მოვიცე მე. არ ვიცი, აგერ ახარ არჩევანის წინაშე, ან ერთი ან მეორე, რომელი გინდა? ან ერთი და ან მეორე არჩევანის წინაშე. ხო, ოღონდ ერთი პლანი, ტარიანი პლანი უნდა მეიტანო. კი ბატონო. ხო, აი მეირჩიე და დაგიცდის იგი. ეს ცოტინი ორია. და დამიცდის იგოგო, ვინც ვისაც დავადებ. რომელსაც დაადებ ხელს. რომელსაც დავადებ და რომელსაც დავაბოძ. მერე შვილი რო გვეყოლოს შენგან? გადავარ? არ ეყოლება შვილი, რაღაცას იხმარს. რაც საშუალებები ხო არსებობს. არ გინდა შვილი? დიდი ბოდიში მე უფრო იგი მაინტერესებს. აა, მარტო სექსი გინდა? მარტო ბუჩუნები. უი რაღა აქვს. მერე იმას რაღაცები რომ მოყვება ხოლმე. ხო. მე მაგი მაინტერესებს ნინო და შენ გადაწყვიტე. რა გაინტერესებს? всё, ამას მაშინ არ აწყობს, იმას აწყობს. მე შვილი მინდა შენ. ბიჭი გოგო. ბიჭი. შენს თავის ვაჟკაცი რო იცი. ჩემს თავის ვაჟკაცი? კარგი, ბოლში გინდა? მაშინ ერთი რამეს გეტყვი მე. ხო. ცხოვრებაში. ხო. თუ გამიგებ ნინო ქალბატონი. ისე? მისმენ? კი ბატონო. აი. ბიჭი გინდა ესე იგი შენ ჩემთან. ხო. კი ბატონო, როცა იქნები ჩემ გვერდში მაშინ დაგაფეხიძინებ. ხო, აბა. და გული არ მოგივიდეს. კი ბატონო. ამ ბიჭთან გეუბნები მე? როცა იქნები ჩემი ჩემ გვერდში. მეგობარია, მეტი კი არაფერი. კი ვიცი. მე ახლა გევიცანი. და არ გეწყინოს, რო დაგაფეხიძინო, წინააღმდეგი ხო არ იქნები. არა. არაო, შვილი მინდაო გეუბნება და. შენგან შვილი. გინდა? პატარა სირგუნიები, აბა. პატარა სერგუნიები? ე მაგი კაი აზრია ბიჭო. ე მაგი კაი აზრია ნინო. ტყუპები მინდა, ტყუპები. ტყუპები გინდა თან? უთლად უკეთეს. დიდი ბოდიში ნინო, თუ უფლებას მომცემ ჩემო ნინო. ხო. თუ უფლებას მომცემ, დიდო დაიკო. ასე დაიკოს რაფერ მეძახი, ახ შვილებს გაგიჩენო და დაიკოს მეძახი? ახლა პირველოდ ცოლო, თუ უფლებას მომცემ. კი ბატონო. ერთი რამე მინდა, რო შემოგთავაზო. გისმენ. თან ახმა ხარ ბიძია? გისმენ? შემომთავაზე? თან ახმა ხარ ხო? დიდი ბოდიში შენთან. ჩემო პირველო ცოლო, გეხვერწები ოდნავ, დაგიჩოქებ ისე შეგეხვერწები ჩემო ნინო, მაშინ თუ თანახმა ხარ შენ ყველაფერზე ჩემო ნინო. ერთხელ დამადობი მუხლზე ფეხი, ხელი და გევიქცევი მე პლანზე და ვიშოვ. გავადევ. გავადო? მაძლევ ამისთანო უფლებას, ნინო. საღორ გითხრა. დიდი მადლობა. არა. პლანი რო უფრო გაგაბრუო, ჩემო ნინო. უფრო და უფრო მოგაკიდებიებს ხელს. უფრო რო გაგაბრუო, ნინო. შიშველ ფეხზე მოგაკიდებიებ მერე ხელს. შიშველზე? აბა. უივე უივე. და არა მაწო ფეხზე. ტაკუნებზე? კი, აბა. შვილი მომივიდეს ასე რომ ეტყვის გოგო. მეტი რა, ძალიან მაგარ პონტში ხარ ძმაო, რა ძალიან მაგარ პონტში. რამაზე მაგარ პონტში შენ არ ყოფილხარ არა? ვაფშე არ ყოფილი. მერე რა გინდა გეუბნები ძმაო, წადი მეიტანე და აგერაო. ნინო, რომ მოვიტანო. ხო. გეხვერწები მე ტაკუნებზე მომაკიდებიებ ხელი ტიტველი. აბა რა? ოქროია საგეიხდი. სად გავიხდი? კი, რომელ ადგილზე, რომელ ადგილზე? ყველგან გავიხდი. შენ რა გინდა მე წაგიყვან ჩემთან ეგერ სახლში. ყველგან გეიხდი. აბა. კუთხეში უფლებას მომცემ სასავის. კი, აბა. მაგის გარეშე როგორ შეიძლება? კი, ნებისმიერ კუთხეში. ნებისმიერ კუთხეში? წადი ახლა და ნებისმიერ სკამეიკაზე? ხანში მოხვა. რას იზამ სერგო? შენ რამდენ ხანში მოხვალ? რას იზამ? მოიცა კაცო.